მთავარი მუღამი არის ეგ, რომ დაიწყო და მერე თავისით მოვა აზრი რა, თავისით მოვა ქმედება. პროსტა შენ უნდა გადადგა ეგ ნაბიჯი, რომ რაღაცა რო გინდა და სურვილი რო გაქვს, ეგ ყველაფერი, აი გეჭვები ან ყველა ის რაღაც დაბრკოლება რაც შენ გაქვს, უნდა მოიშორო ეგ ყველაფერი და ერთადერთი რაც რჩება არის, რომ პროსტა აიღო, გააკეთო და მერე უკვე თავისით მიდის ყველაფერი და მერე ძალიან მარტივდება ყველაფერი, მერე ბევრად უფრო სასიამოვნოც არის პროცესი და თან მერე შედეგიც არ დააყოვნებს და ეგ ყველაფერი, რასაც გულით აკეთებ სიტყვაზე და რაც გსიამოვნებს, მერე უკვე მაგ ყველაფერიდან შედეგიც ძალიან მალე მოვა. შედეგიც არ დააყოვნებს რა, მაგრამ თუ გაქვს რაღაცა მიზანი და მაგას მიჰყვები ყოველ დღე, დისციპლინას აკეთებ და არ გსიამოვნებს ეგ პროცესი, ძალიან დაგვიანდება ეგ ყველაფერი რა.